მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ გადაცემაში ვსაუბრობთ ოსტეოართროზის შესახებ, ზოგადად რა არის ეს, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, ასევე რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ამ და სხვა კითხვებს უპასუხებს კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამარ გოგილაშვილი. თამარ, მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით ნუკა, მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა და ზოგადად ოსტეოართროზი და ზოგადად რევმატოლოგიური დაავადებები საკმაოდ გავრცელებულ დაავადებებს მიეკუთვნება დღეის მონაცემებით და ზოგადად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ინვალიდობის გამოწვევის მიხედვით რევმატოლოგიურ დაავადებებს პირველი, მეორე ადგილი მაინც უკავია და ანუ ზოგადად სტატისტიკური მონაცემებით. რაც შეეხება ზოგადად ოსტეოართროზს, ოსტეოართროზი მიეკუთვნება სახსრების დეგენერაციულ დისტროფიულ დაავადებას, საკმაოდ გავრცელებულ დაავადებას, რომელიც რევმატოლოგიური პაციენტების ძალიან დიდ ნაწილს მოიცავს. ასეთი პაციენტები ძირითადად არიან ასაკში შესული პაციენტები, თუმცა განვითარების მიხედვით ოსტეოართროზის შედეგად შესაძლებელია სახსრები დაზიანდეს როგორც ახალგაზრდა ასაკში, ისევე ასაკოვან პაციენტებში. ამის გამომწვევი მიზეზი შესაძლოა იყოს რაიმე მიღებული ტრავმა, ოსტეოართროზის გენეტიკური ანამნეზი, ასევე ხშირი მოტეხილობები, ხშირი იმობილიზაცია, ასევე შესაძლებელია იყოს ისეთი ცხოვრების წესი, რომელიც იწვევს წონის მატებას, ცხოვრების უმოძრაო წესი და არაჯანსაღი ცხოვრების წესი. საკმაოდ გავრცელებულია ეს დაავადება და ძირითადად მოწყვლად ჯგუფს მიეკუთვნება ქალბატონები, რომელთა 50 წელს გადაცილებულ ქალბატონებში ყველა მეორე პაციენტს უკვე აღენიშნება ოსტეოართროზული ცვლილებების სახსრებში და ამის შედეგად გამოწვეული ცხოვრების ხარისხის დაქვეითება, ტკივილი მოძრაობის შეზღუდვა სახსრებში. კი, სიმპტომები ძირითადად რა არის, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. იმიტომ რომ შეიძლება თქვა რაღაცა სხვასაც ახასიათებს მსგავსი სიმპტომი და არ მიმართავენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ექიმს. აი, ძირითადი სიმპტომები რაც ახასიათებს ოსტეოართროზს. ძირითადი სიმპტომი ოსტეოართროზის ეს უფრო მეტად გამოხატული არის პირველი რიგში მოძრაობის შეზღუდვა და ტკივილის განვითარება სახსარში, რაც ძალიან ცუდად აისახება ცხოვრების წესზე. ეს შესაძლოა იყოს როგორც ერთი სახსრის დაზიანება და ძირითადად უფრო მეტად გამოვლინების მიხედვით მსხვილი სახსრების დაზიანებით ვითარდება ასეთი ოსტეოართროზის გამოვლინება. ეს შეიძლება იყოს მუხლის სახსრები, ეს შეიძლება იყოს მეჯბარძაყის სახსრები, თუმცა ძალიან ხშირია ასევე პერიფერიული სახსრების დაზიანება, როგორც ის არის მტევანზე ოსტეოართროზული კვანძების, ზებერდენის და ბუშარის კვანძების ფორმირება და ჩვენ თუ დავაკვირდებით სახასიათოა ძალიან ოსტეოართროზის შედეგად დეფორმირებული მტევნები განსაკუთრებით ხანდაზმულ ქალბატონებში, როდესაც კვანძებით არის შეცვლილი და დეფორმირებული მტევნის სახსრები. ასევე ტერფის ვალგუსური დეფორმაცია, ანუ დეფორმირებული ტერფი, ტერფის პირველი თითის დეფორმაცია, ესეც სახასიათო ნიშანი არის ოსტეოართროზისა. ყველაზე მნიშვნელოვანი და ხშირი არის უფრო მეტად მსხვილი სახსრების დაზიანებით მომართვიანობა რევმატოლოგიური ოსტეოართროზის დიაგნოზის მქონე პაციენტებში, ეს არის მუხლის სახსრები, ეს არის მენჯბარძაყის სახსრები. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მკურნალობის დაწყებას დროულად და ამის შედეგად უკვე უფრო მეტად გახანგრძლივებას იმ მდგომარეობის, რომ პაციენტს რაც შეიძლება გვიან ასაკში დასჭირდეს სახსრის ენდოპროტეზირება, ანუ ჩანაცვლებით იმ ოპერაციული მკურნალობა. სადა მკურნალობაზე გადავალთ და თქვა უფრო ზუსტად ვისაუბრებთ, აი დიაგნოსტიკა როგორ ხდება, როდის უნდა მომართოთ ექიმს, ვისთან მიდიან მსგავსი სიმპტომის მქონე ადამიანები და აი როგორ უნდა დავადგინოთ, რომ ნამდვილად არის ოსტეოართროზი. საქმე იმაშია, რომ რევმატოლოგიური დაავადებები ძირითადად მოიცავს ტკივილ სახსრებში, სახსრების და შემართებელი ქსოვილების სისტემურ დაავადებების მიმართულებას მოიცავს ზოგადად რევმატოლოგია. პირველი, რაც გამოვლინდება, ის შესაძლოა იყოს სახსარში ტკივილი და ამის გამომწვევი მიზეზი შესაძლოა იყოს როგორც ოსტეოართროზი, ისევე სხვა სისტემური ანთებითი ართრიტები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროულად ექიმთან მიმართვიანობას. როგორც წესი, ასეთი პაციენტი აუცილებლად უნდა მოხდეს ექიმ რევმატოლოგთან, რათა დროულად შეფასდეს და დიფერენცირება მოხდეს, რა დაავადებასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ სწორი დიაგნოზის შემთხვევაში რადიკალურად განსხვავდება ოსტეოართროზისა და თქვათ ართრიტების მკურნალობის სქემა. ძირითადად ეს მიზეზი არის სახსრის ტკივილი, მოძრაობის შეზღუდვა, დეფორმაცია, შესიება, ფუნქციის დაქვეითება სახსრის და რა თქმა უნდა ცხოვრების ხარისხის გაუარესება. ასეთ შემთხვევაში პირველ რიგში პაციენტი, როდესაც ხვდება ექიმ რევმატოლოგთან,
ჯგუფთან, რა თქმა უნდა, კლინიკური გასინჯვის, ჩივილების და ანამნეზის შეგროვების შედეგად აუცილებლად დასაგეგმი არის შემდგომი სადიაგნოსტიკო კლინიკურ ლაბორატორიული კვლევები, რაც მოიცავს როგორც რენტგენოლოგიურ გამოკვლევას, სახსრის ეხოსკოპიურ გამოკვლევას და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ლაბორატორიული მონაცემების სწორად შეფასებას, იმიტომ რომ გადამწყვეტი არის აქ ლაბორატორიული მონაცემები, რადგანაც ანთებითი ართრიტის შემთხვევაში აბსოლუტურად სხვა ანთებითი ცვლილებები ვლინდება ლაბორატორიულ და კლინიკურ ლაბორატორიულ კვლევებში, ხოლო ოსტეოართროზის დროს უფრო კეთილ საიმედო გამოსავალი გვაქვს, იმიტომ რომ ლაბორატორიული მონაცემები შედარებით უფრო მშვიდი არის როგორც წესი ხოლმე. აუცილებლად დროულად დაწყებული მკურნალობის შემდეგ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება და სახსრის დაავადების, ასე ვთქვათ, შეუქცევად დაზიანებამდე თავიდან აცილება ნამდვილად შეგვიძლია. კი ბატონო, თქვენ მკურნალობაზეც ისაუბრეთ, ანუ მედიკამენტურად შეიძლება თუ აი როგორ მიმდინარეობს, ცოტა ამაზეც რომ ვთქვათ უფრო დეტალურად. კი ბატონო, ზოგადად რევმატოლოგიური დაავადებების მკურნალობაში დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც მედიკამენტოზურ მკურნალობას, ისევე არამედიკამენტოზურ მკურნალობას. მედიკამენტოზურ მკურნალობას, რაც შეეხება, ძირითადად მკურნალობის დაწყება ხდება ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული მედიკამენტებით და მაშინ შეიძლება კომპლექსურად გამოყენებული იქნას როგორც მიორელაქსანტები, ასევე ქრონიკული ტკივილის მართვაში ძალიან მნიშვნელოვანია ანტიდეპრესანტების ჯგუფის პრეპარატების ხმარება. დიდი მნიშვნელობა ენიჭება ასევე ხონდროპროტექტორებით მკურნალობას, აუცილებლად საჭირო ხდება კალციუმის და D ვიტამინის ბალანსის აღდგენა როგორც წესი და პირველი რიგის პრეპარატები შეიძლება არ იყოს ჰორმონული პრეპარატები, მაგრამ როდესაც უკვე ოსტეოართროზის შედეგად გვაქვს ძლიერი მოძრაობის შეზღუდვა მსხვილ სახსარში, განსაკუთრებით ეს შეიძლება იყოს როგორც მუხლის სახსარი, მხრის სახსარი, სხვიმაჯის სახსარი, იდაყვის სახსარი, ამ შემთხვევაში როდესაც უკვე ეხოსკოპიურად დიაგნოსტირებული გვაქვს სახსარში და გამონაჟონის მატება, ტკივილი, მოძრაობის შეზღუდვის პროგრესირება, შესაძლებელია გამოყენებული იქნას მკურნალობის მეთოდად სახსარში და ჰორმონალური პრეპარატის ინექცია. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს რეაბილიტაციურ პროცედურებს, ეს არის შეიძლება იყოს ფიზიოთერაპიული პროცედურები, ფონოფორეზი, გარკვეული ანთების საწინააღმდეგო მედიკამენტებით, მალამოების ხმარებით. დიდი მნიშვნელობა აქვს მასაჟს, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არამედიკამენტოზური მკურნალობიდან სამკურნალო ვარჯიშებს და რეაბილიტაციური პროცედურების ჩატარებას. და ასევე ძალიან დღეის მონაცემებით ცოტა რთულია ქართულ რეალობაში, მაგრამ სანატორიულ კურორტული მკურნალობაც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ამ ყველაფერში. კი ბატონო. და რისკ ჯგუფებზე მინდა გკითხოთ, ან თქვენ ქალებს გაუსვით ხაზი გადაცემის დასაწყისში რომ საუბრობდით, აი უფრო მეტად ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, ვისაც შეიძლება გაუვითარდეს ეს დაავადება ოსტეოართროზი? დიახ, ოსტეოართროზი ზოგადად როგორც ვთქვით, საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა და განსაკუთრებით უფრო მეტად რისკ ჯგუფებში შედიან ისეთი ქალბატონები, უფრო მეტად ქალბატონებსთან ვლინდება პირველადათ ეს დაავადება. ძირითადად ამ ასაკის ჯგუფს მიეკუთვნება პოსტმენოპაუზურ პერიოდში მყოფი ქალბატონები. ძირითადად 50 წელს გადაცილებული ქალბატონები, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ მნიშვნელობას თამაშობს თანხლები, ქრონიკული დაავადებები, ეს შეიძლება იყოს შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, ენდოკრინული ცვლილებები. განსაკუთრებით ასევე მნიშვნელოვანია ანამნეში არსებული ონკოლოგიური დაავადებები და ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის შემდგომ ჩატარებული ქიმიოთერაპიული ან სხივური თერაპიის შედეგად უკვე შესაძლოა რომ გართულდეს სახსრის დეგენერაციული დაავადებით. ონკოლოგია რადგან მოახსენეთ, შევეხებით ასევე საკმაოდ გავრცელებულ დაავადებას, ეს არის ოსტეოპოროზი, ძვლის მინერალური სიმკვრივის დაქვეითება, რაც ხშირად მოტეხილობის რისკის გაზრდით და ზოგადად მოტეხილობების განვითარებით გამოიხატება. მხოლოდ ქალბატონებს არ ემართებათ ოსტეოართროზი, ასევე საკმაოდ გავრცელებულია უკვე 70 წელს გადაცილებულ მამაკაცებშიც. აქაც ცხოვრების წესი, ბარაჯანსაღი ცხოვრების წესი მოქმედებს და დიდ მნიშვნელობას და ასევე ჭარბი წონა პირველ რიგში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოსტეოართროზის გენეტიკურ ანამნესსაც. ანუ ოჯახური ანამნეზი თუ გვაქვს ოსტეოართროზის, ძალიან დიდი ალბათობა არსებობს, რომ ოჯახის წევრს ახალგაზრდა ასაკში უკვე გამოუვლინდეს ართროზული ხასიათის ცვლილებების სახსრებში. კი ბატონო, თქვენ ასევე აღნიშნეთ გადაცემის მსვლელობისას, რომ მნიშვნელოვანი არის დროული მიმართვა პაციენტების მხრიდან ექიმთან
თან. აი რა ასე თქვა შედეგამდე მიდის დაგვიანებული მკურნალობა ან არასწორი ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე თვითნებურად და ასე თქვა და აი ის მძიმე შედეგი რაც შეიძლება დადგეს ამ შემთხვევაში ამაზეც რომ ვისაუბროთ. გასაგებია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის დღევანდელ რევმატოლოგიაში, იმიტომ რომ როგორც წესი, დროული ჩართვა ექიმის დაავადების მართვაში ძალიან დადებით ეფექტზე შეგვიძლია რომ გავიდეთ პაციენტთან, ინდივიდუალურად პაციენტთან. ვინაიდან ვლინდება რევმატოლოგიური ჩივილები და განსაკუთრებით ოსტეოართროზის დროს რევმატოლოგიური ჩივილი მოიცავს სახსრის ფუნქციის დაქვეითებას, ცხოვრების ხარისხის გაუარესებას, ტკივილს, მოძრაობის შეზღუდვას, სახსრის დეფორმაციას. მნიშვნელობა აქვს მკურნალობის ადრეულ დაწყებას, იმიტომ რომ დაავადების ადრეულ ფაზაში შევძლოთ ჩვენ შეუქცევადი ცვლილებებისგან, ასე ვთქვათ, თავის დაცვა სახსარში. პირველ რიგში ტკივილს ვაქცევთ ყურადღებას და შემდგომში უკვე სახსარი რამდენად არის შესიებული, დეფორმირებული და რამდენად არის ლაბორატორიულ და კლინიკურ ლაბორატორიულ კვლევებში, სასახსრე ნაპრალში რამდენად აქვს შევიწროებული და რამდენად არის უკვე პროგრესირებული ოსტეოართროზული ცვლილებები ოსტეოფიტების განვითარებით. შესაბამისად, როდესაც გვაქვს საქმე პირველი მეორე ხარისხის ოსტეოართროსთან და ამ ხარისხის ასე ვთქვათ, მინიჭება დგება ძირითადად რენტგენოლოგიური სურათის საფუძველზე, პირველი მეორე ხარისხის ოსტეოართროზის მკურნალობის დაწყებისას გამოსავალი კეთილსაიმედოა. როდესაც უკვე შორსწასულია და წლების განმავლობაში აწუხებს პაციენტს ტკივილი და მოძრაობის შეზღუდვა და ძირითადად მისი მკურნალობა მოიცავს თვითნებურად კილო გამაყუჩებლებით მხოლოდ დროებითი ეფექტის მისაღწევად მკურნალობას, ამ შემთხვევაში სახსრის შეუქცევადი დაზიანება მიმდინარეობს და უკვე მესამე მეოთხე ხარისხის ოსტეოართროზული ცვლილებების შედეგად, რომელიც გვაქვს ჩვენ სახეზე რენტგენოლოგიური სურათის მიხედვით, უკვე აქ მედიკამენტოზური მკურნალობა უძლურია და საჭირო დგება სახსრის ენდოპროტეზირება, რომელიც უკვე რევმატოლოგი და ტრავმატოლოგი ერთობლივად იღებენ ამის გადაწყვეტილებას და როგორც წესი საკმაოდ განვითარებულია ჩვენ ქვეყანაში ხა ტრავმატოლოგიური მიმართულება და ენდოპროტეზირებაც საკმაოდ ესეთი აქტიურად მიმდინარეობს დღევანდელ რეალობაში. თუმცაღა დიდი მნიშვნელობა აქვს, რაც შეიძლება გახანგრძლივდეს ოპერაციის, ასე ვთქვათ, დადგომის საჭიროება, იმიტომ რომ ოპერაცია გასაგებია, მაგრამ როგორც წესი პოლიოსტეოართროზი მხოლოდ ერთი სახსრის დაზიანებით არ მიმდინარეობს და შესაძლებელია ჩვენ გავაკეთოთ ერთი სახსრის ენდოპროტეზირება, მაგრამ პოლიოსტეოართროზის დროს სხვადასხვა სახსარი, სხვადასხვა მსხვილი წვრილი სახსრები ერთნაირად ზიანდება და აქედან გამომდინარე დიდი მნიშვნელობა აქვს დროულ მედიკამენტოზურ მკურნალობას და ზოგადად ექიმთან მიმართვიანობას. მადლობა საინტერესო პასუხებისთვის და ეთერის ბოლოს მინდა გთხოვოთ, ანუ რჩევები და რეკომენდაციები მიცვეთ ჩვენ მსმენელს ზოგადად, როგორ უნდა მოიქცნენ და რამდენ ხანში არის თქვა საჭირო რომ თქვა იყვნენ ექიმთან ვიზიტზე მივიდნენ, ან ვისაც აქვს, ან თუნდაც ვისაც არ აქვს, მაგრამ თუნდაც რამე სიმპტომები აქვს შენიშნული და ასევე მინდა ხაზი გავუსვათ, ან ეს დაავადება ზოგადად რომ განკურნებადი საერთოდ არის თუ უბრალოდ უნდა ეტაპობრივად, აი მაგალითად რაღაც კურსი არსებობს ჩაიტაროს პაციენტმა და მორჩა დამთავრდა თუ ასე ვთქვათ ყოველწლიურად ხდება და ამაზეც რომ ვისაუბროთ ამ კუთხით რა რჩევებს მიცემდით და მე შევაჯამო ჩვენი დღევანდელი ეთერი. ძირითადად ოსტეოართროზის და ზოგადად რევმატოლოგიური დაავადებები მიეკუთვნება ქრონიკულ დაავადებებს. შესაბამისად, ამ დაავადების ასე ვთქვათ განკურნება როგორც წესი ნაკლებად მოსახერხებელია, ანუ ვერ ხერხდება. შესაბამისად, ექიმის და პაციენტის მიზანი არის ერთობლივად, ანუ შესაბამისი რეკომენდაციების დაცვით, რაც შეიძლება გახანგრძლივდეს რემისიული პერიოდი, ანუ დაავადების აქტიურობა დაიწყოს, ასე ვთქვათ. რეკომენდაცია შეგვიძლია შემდეგნაირი მივცეთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს ჩართული პაციენტი, ასე ვთქვათ, ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, როდესაც გვაქვს ტკივილი და მოძრაობის შეზღუდვა სახსრებში. დროული მიმართვიანობა ძალიან მნიშვნელოვანია დაავადების დროულად მკურნალობის დაწყების და პროგრესირების შეჩერებისთვის და როგორც წესი ძალიან ეფექტურია ხანგრძლივი რემისია. როგორც ასეთი, შესაძლებელია ხანგრძლივი რემისიის მერე გარკვეული ცხოვრებისეული, ასე ვთქვათ, დატვირთვების ან ფიზიკური აქ
აქტივობის ან მიღებული ტრავმების შედეგად მოხდეს გამწვავება ოსტეოართროზული ჩივილების. შესაბამისად, თვით მკურნალობა ნაკლებ ეფექტურია, ჯობია რომ უფრო მეტად ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ და მისი რეკომენდაციებით იხელმძღვანელოს პაციენტმა. რაც შეეხება პრევენციას, როდესაც ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს პაციენტთან გენეტიკური ანამნეზი, დიდი რისკი, რომ მასთან შესაძლებელია განვითარდეს რაიმე სახის რევმატოლოგიური დაავადება, ეს გნებავთ იქნება ოსტეოართრიტი, შესაძლებელია იყოს ეს გენეტიკურად ანთებითი ართრიტები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ცხოვრების ჯანსაღწეს, ასევე პოდაგრული ართრიტის შემთხვევაში, როდესაც გენეტიკური რად გვაქვს ეს პოდაგრული ართრიტის გენეტიკური ანამნეზი, დიდი მნიშვნელობა აქვს საკვები პროდუქტებით, ისეთი პროდუქტების მიღებაში შეზღუდვას, რომელიც ზრდიან შარდჯავის კონცენტრაციას სისხლში და ამის მიხედვით ჩვენ პრევენციას უკეთებთ პოდაგრული ართრიტის განვითარებას. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წონის მატებასთან მიმართებაში, რაც უფრო ჭარბი წონა აწუხებს პაციენტს, ამ შემთხვევაში ართროზული ცვლილებები უფრო სწრაფად პროგრესირდება. გარდა ართროზული ცვლილებებისა ძალიან ხშირი არის ვენების ვარიკოზული დაავადება, ცხოვრების ხარისხის მნიშვნელოვანი გაუარესება და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ენდოკრინული ცვლილებები ორგანიზმში და აუცილებელი არის ძალიან ხშირ შემთხვევაში, როგორც რევმატოლოგის, ისევე ენდოკრინოლოგის ჩართულობა დაავადების მართვაში, იმიტომ რომ ენდოკრინოლოგიური დაავადებები ძალიან ხშირად ხელს უწყობს რევმატოლოგიური დაავადებების პროგრესირებას. კი ბატონო, და ანუ რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება მოვიდნენ ექიმთან და ასევე მეთორმონში მზადები თქვენ მოწვეული და ანუ რა სერვისების მიღება შეუძლიათ პაციენტებს? ამასაც რომ ვისაუბროთ, ამას შევაჯამოთ. ძირითადად სიხშირე ექიმთან მიმართვიანობის ხდება ინდივიდუალურად ამის გადაწყვეტა თითოეული პაციენტის მიხედვით, ანუ თუ რა მდგომარეობა აქვს და რა ხანგრძლივობის მკურნალობა ინიშნება. სამწუხაროდ რევმატოლოგიური პაციენტები ხანგრძლივ მკურნალობას საჭიროებენ და ხანგრძლივად ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ ყოფნას, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი დაავადება, რომელიც რაღაცნაირად ძალიან სწრაფად იკურნება. ჩვენი მიზანი არის დაავადების რემისიაში გადაყვანა, ანუ მისი აქტივობის დათრგუნვა. სიხშირეც რაც შეეხება კონკრეტულად ოსტეოართროზის შემთხვევაში, აუცილებლად უნდა მიყვნენ ექიმის რეკომენდაციას კონკრეტულად ინდივიდუალურ პაციენტის შემთხვევაში. კლინიკა მეთორმონში შესაძლებელია რევმატოლოგიური და ასე ვთქვათ, სამედიცინო მომსახურების ესეთ საკმაოდ კარგად ჩატარება, ასე ვთქვათ, მხოლოდ მე არ ვარ მოწვეული რევმატოლოგი, ყავს ჩვენს მეორე რევმატოლოგიც, რომელიც ისიც მოწვეული არის თბილისიდან. შესაბამისად, ასე ვთქვათ, კლინიკურ ლაბორატორიული კვლევების და დაავადების აქტივობის მიმდინარეობის მიხედვით ხდება ზოგადად ექიმთან მიმართვიანობის სიხშირის დადგენა. ასევე შესაძლებელია ჩვენს კლინიკაში კლინიკურ ლაბორატორიული კვლევების ჩატარება და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რევმატოლოგიურ პაციენტებში სახსრების სინოვიტის, ანუ სახსარში გამონაჟონის, ანთებითი გამონაჟონის არსებობის შემთხვევაში სახსარში დაინექციებს და ამის მომსახურებაც შესაძლებელი არის ჩვენს კლინიკაში. ძალიან კარგი. მადლობა ძალიან დიდი, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა არის, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება არის რევმატოლოგიურ დაავადებებს შორის. მადლობა კიდევ ერთხელ. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით გადაცემაში ოსტეოართროზის შესახებ, ზოგადად რა არის იგი, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მკურნალობა, დიაგნოსტიკა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში კი პასუხობდა კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამარ გოგიელაშვილი. მადლობა თამარ, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენ. მე კი მომდენო კვირას ახალ სტუმართან ერთად ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.